Ეს არის ქრონიკა რვაზე. Ეს არჩევნო პერიოდი ემოციებსა და დრამატულობას ნამდვილად არ უჩიოდა, მაგრამ რამდენიმე დღის წინ ყოფილი პრემიერის მერობის კანდიდატთა მარათონში ჩართვამ ტემპერატურა მაქსიმუმამდე აწია. ასე გავიფიქრეთ გახარი ეს მერ საკუთარ თავის წარდგენისას, მაგრამ რამდენიმე წუთში ქართული ოცნების პარტიის თავმჯდომარის მიერ გახმოვანებულმა ინფორმაციამ ცხადყო, რომ ტემპერატურის მაქსიმუმი ჯერ კიდევ წინ გვაქვს. ირაკლი კობახიძემ საზოგადოებას აცნობა, რომ ყოფილი პრემიერი კანდიდატურის არ დაყენების სანაცვლოდ შუამავლების მეშვეობით თანხას ითხოვდა, რომ კალაძე შეხვედრა სთხოვა და ეს შეხვედრა მე რიაში გამართა. ახალემ თავდაპირველად ყველაფერი უარყო. მოგვიანებით გუნდმა დააკონკრეტა, რომ შეხვედრა მართლაც გამართა, მაგრამ თანხაზე საუბარი სიმართლეს არ შეესაბამება. ქართული ოცნების თავმჯდომარისგან შევეცდებით უფრო მეტი გავიგოთ ამ თემაზე. მიმოსალმები ირაკლი კობახიძეს, მოგესალმებით რატორიკული მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ერთ მადლობა. Იმდენად აქტუალური გახდა პოლიტიკურად ბოლო ორი დღის განმავლობაში ყოფილი პრემიერის თემა, რომ სწორედ ამ თემით უნდა დავიწყოთ საუბარი. Თქვენ ამბობთ, რომ გახარიამ თანხა მოითხოვა გარკვეული რაღაცის სანაცვლოდ. გახარიამ, როგორც უკვე აღნიშნეთ, რა თქმა უნდა, ეს უარყო. ფაქტია, რომ არა ეს შეხვედრა შესაძლოა, წარდგენა, რომელიც ჰქონდა გახარიას გუნდს, შეიძლება მხოლოდ წარდგენად ყოფილიყო და მას ისეთი რეზონანსი არ მოყოლოდა, რაც მაგალითად თქვენს მიერ გახმოვანებული ინფორმაციის შემდეგ მოყვა. Თანაც ამ ინფორმაციას დამეთახმებით ალბათ რომ სერიოზული დასაბუთება სჭირდება. როგორ ასაბუთებთ, როგორ ამტკიცებთ, რომ ის რაც თქვენ გაახმოვანეთ ახლოს არის სიმართლესთან? ახალემ ბევრ რამ უარყო მათ შორის თვითონ შეხვედრის ფაქტის, თუმცა ნახევარ საათში გაირკვა, რომ ეს იყო ტყუილი მისი ამ მხრიდან. მან ასევე უარყო, რომ ჰქონდა შეხვედრა თავის როზე ვაშინგტონში და ასე შემდეგ. ანუ ბევრი ტყუილი გვახსოვს რეალურად მისი მხრიდან. ამასაც კი პასუხობთ. კი ბატონო, რა თქმა უნდა. შეიძლება თვითონ სასტუმროში, ერთ სასტუმროში ყოფნის ფაქტი უარყო და ზუსტად ნახევარ საათში მისმა თანაგუნდელმა ის ფაქტურად ტყუილში ამხელა. და ეს საზოგადოება თვითონ ნახა. Ამას გიპასუხებთ, მანამდე ერთ რამეზე და ყურადღება გავამახვილო. პარტიულმა ტელევიზიამ გახსნეს სეზონი, მათ შორის ესევე პირველმა, და ეს სეზონი გახსნეს პოლიტიკიდან გასულ ყოფილ თავმჯდომარეზე, ქართული ოცნების ყოფილ თავმჯდომარეზე ბრჭყალებში შეტევით. ბრჭყალებში ვიტყოდე, იმიტომ რომ ეს რეალურად არის აბსოლუტურად უსუსური მცდელობა, რომ მოახდინონ დისკრედიტაცია. ქართული ოცნების დისკრედიტაცია არის, როგორც ჩანს, განზრახვა, რომ როდესაც შეუტევენ ყოფილ თავმჯდომარეს, ამით მოხდება ქართული ოცნების დისკრედიტაცია. დღეს ანონს ვინახე, აპირებენ რაღაცა ჩანაწერების გავრცელებას და სინამდვილეში აქ საქმე ეხება მაქსიმუმ 2011 წლამდე განხორციელებულ ჩანაწერებს, იმიტომ რომ მოსაუბრე მხარე ერთ-ერთი არის გიგააჩრდილელი. ეს არის ის ადამიანი, თქვენ გახსოვთ, როდესაც შემოვიდა ბიძინა იმონიშვილი პოლიტიკაში, პირველივე წერილში მან გაშიფრა გიგააჩრდილელი, როგორც ვანო მერაბიშვილის აგენტი. ის იყო შეგზავნილი ქართულში მასთან, ბიძინა იმონიშვილთან, და წარმოიდგინეთ, რომ ასეთი ადამიანის ფარული ჩანაწერები, უბრალოდ აუდიო ჩანაწერები აქვთ ახლა გამოტანილი 10 წლის წინანდელი რაღაც ჩანაწერები, ხო? ამაში რო იყოს რამე მაგომბრომენტირებელი, წარმოიდგინეთ 2011-12 წლებში პირველ რიგში გამოიყენებდნენ, ან ცოტა მოგვიანებით, ხო? 10 წელი ამას არ შეინახავდნენ. აქედან რა ჩანს, ისეთ რომ აბსოლუტურად უსურია მათი ნებისმიერი მცდელობა, რომ განახორციელონ დისკრედიტაცია ბიძინა იმანეშვილის და განახორციელონ ქართული ოცნების დისკრედიტაცია ამის საფუძველზე. ასევე კამპანია უკავშირდებოდა იპოდრომის საკითხს, ნუ იპოდრომის საერთო საოცრება, ადამიანმა საკუთარი ქონება და ნაკსაუბარია იმ მიწაზე, რომელიც თავის დროზეაც მოძრაობა მიისაკუთრა. ეს იყო ხალხის საკუთრება, თბილისელების საკუთრება, მათ მიისაკუთრეს კრიმინალური ფორმებით. ეს გამოისყიდა შემდეგ ბიძინა იმონიშვილმა და აჩუქა ხალხს, თბილისელებს, და ამაზეც კი ახერხებენ სპეკულაციების მოწყობას, იქ არ მოწონთ რაღაც პროექტის ხარისხი და ასე შემდეგ, რაც არის ასევე კომიკური. და აბასთუმნის თემაზე იყო ასევე შეტევა, ესეც იყო ერთ-ერთი ობიექტი მათი შტურმის. აბასთუმანშიც იცით, რომ აბსოლუტურად მასშტაბური პროექტი ხორციელდება რეაბილიტაციის, და აბასთუმანი გახდება ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი ჩვენი ქვეყნის უახლოეს მომავალში. და აქაც ერთ-ერთი თითქოს ერთ-ერთი სიუჟეტი იყო, სადაც იყო საუბარი იმაზე, რომ უძველესი კლდე მოჭრა ბიძინა იმანეშვილმა, ახალი კლდე როგორია, ეს არ ვიცი, შეიძლება თქვენიც საუბარი იყო იმაზე, რომ განადგურდა იქ ბუნება. და ეხლა საერთოდ სასწაული თქვენს, რომ თურმე ვარსკვლავები ჩაუქრია ცაზე ბიძინა იმანეშვილს. ეს მეტყველებს იმაზე, რომ აბსოლუტურად უსუსურია მათი ნებისმიერი მცდელობა, რომ მოახდინონ ბიძინა იმანეშვილის დისკრედიტაცია და ამის საფუძველზე მერე ქართული ოცნების დისკრედიტაცია. მით უმეტეს პოლიტიკიდან გასულ ადამიანს ეხება საქმე. დავასრულოთ, იმიტომ რომ მე არც კი ბატონო, რაც შეეხება წერები მინახავს, არ ჩინაარსი არ ვიცი და რაც არ ვიცით იმაზე ვერ ვისაუბრებ. რაც ვიცით იმაზე ვისაუბრებ. რაც შეეხება შეხვედრის ფაქტს, ამაზე გავაკეთეთ კომენტარი.
იყო ხანმოკლე შეხვედრა, რაც შედგა ჩვენს გენერალ მდივანს კახი კალაძესა და გიორგი გახარიას შორის. Თვითონ კომენტარი კახი კალაძემ გააკეთა ამასთან დაკავშირებით, ის გაგურებული დარჩა, რა იყო მიზანი, ვერ გაიგო. Am შეხვედრიდან მივიდა და უთხრა რომ არ უნდა და ტელევიზიით გაეგო მას მისი კანდიდატობის შესახებ და ასე შემდეგ, თუმცა რაც შეეხება რეალურ მიზანს ამ შეხვედრის, ეს დარჩა გაუგებარი. Როდესაც კახი კალაძე მას დაუშვა კითხვა იმასთან დაკავშირებით, ჩვენ ყველას გვაინტერესებდა ეს, რატომ შევიდა წინასწარწაგებულ თამაშში, ხო? Აქ იგულისხმება არა მარტო მისი კანდიდატობა თბილისის არჩევნებში, არამედ პარტიული კუთხით მისი შემოსვლა ამ არჩევნებში, ხო? Წინასწარწაგებულია ეს თამაში, სულ რა იყოს 4-5%, 5-6% თუნდაც ამ არჩევნებში, მაქსიმუმ გაყავს ქვეყნის მასშტაბით, არ ვიცი 20 კაცი, სხვადასხვა საგრებულოში. Ეს ხო წაგებულ თამაშში შემოსვლა, მითუმეტეს თბილისის არჩევნებში, როდესაც წინას არიცი, რომ მესამე ადგილისთვის ხარ განწირული. Ეს ხარ წაგებულ თამაში შემოსვლა. Როდესაც ეს კითხვები დაუსვა მას კახი კალაძემ, ვერცერთი პასუხი ამასთან დაკავშირებით ვერ მიიღო. Ამ შეხვედრაზე, აქედან გამომდინარე, ძალიან ნათლად ჩანს ის, რასაც ვამბობდი მთელი ამ დროის განმავლობაში, რომ ის მისი დამოუკიდებლობის ხარისხი ამ პროცესში არის ნულის ტოლი. Ის მოქმედებს რაღაცების კარნახით, ამაზე მოგვიანებით შეგვიძლია ალბათ უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ. Რაც შეეხება თვითონ, რაც შეეხება შუამავლის შუამავლის და თანხის ნაწილს. ანუ თანხის ნაწილი არ გაჟღერებულა შეხვედრაზე. Კალაძესა და გახარიას შორის შეხვედრაზე, თქვენ უფრო მეც ლაპარაკობთ, ვიდრე მაგალითად კალაძემ გაახმო ან ამაზე გუშინაც ჰქონდა საუბარი. Სხვა შორის მან თქვა, რომ პარტიის თავმჯდომარე არ ტყუის, როდესაც ამას ამბობს, მაგრამ დეტალები არ ტყუა. Კი, რა თქმა უნდა, ჩვენ მისგან ვიცით დეტალები. დეტალებიც მისგან იცი? Კახი კალაძეს, რა თქმა უნდა, უხერხულობა აქვს გამომდინარე იქიდან, რომ ის თვითონ არის უშუალო თბილისის მერობის კანდიდატი და ეს ქმნის, რა თქმა უნდა, უხერხულობას მისთვის. Რაც შეეხება ჩვენ გვაქვს სხვა ფუფუნება და შეგვიძლია გარკვეულ დეტალებზე მეტი ვისაუბროთ. Რაც შეეხება შუამავალს, არა, ჩვენი გუნდის ერთ-ერთ ლიდერთან, არ დავაკონკრეტებ სახელმწიფოს, ერთ-ერთ ლიდერთან იყო ეს კომუნიკაცია. შუამავალს არც არ დავაკონკრეტებ, სხვადასხვა მიზეზის გამო შედგა ეს კომუნიკაცია პირდაპირი მინიშნებებით, იმასთან დაკავშირებით, რომ თანხის სანაცვლოდ შეიძლება და არ დაეყენებინა თავის კანდიდატურა გახარიას. თუმცა ამაზე ჩვენი პასუხი იყო ნათელი, საერთოდ არ გვაინტერესებდა და არც ახლა გვაინტერესებს გახარია იქნება თუ არა კანდიდატი თბილისის არჩევნებში ერთი მარტივი მიზეზის გამო. ერთი რო ზოგადადაც ვინ იქნება კონკურენტი, ეს არის კონკურენტების გადასაწყვეტი, ეს ერთი და მეორე კახი კალაძეს ყველა შემთხვევაში ძალიან მარტივად შეუძლია მარჩევნების პირველ ტურში მოგება. Რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ყველაფერს საზოგადოება წყვეტს, მაგრამ ამაზე მიგვანიშნებს ის რეიტინგი, რომელიც აქვს კახი კალაძეს და რომელიც ეფუძნება იმ გაკეთებულ საქმეებს, რომელიც ჩვენ ყველამ ერთად ვიხილეთ გასული 4 წლის განმავლობაში. შესაბამისად, ვართ აბსოლუტურად დარწმუნებული კახი კალაძის შედეგში. ესეც იყო, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ჩვენ უარით გავისტუმრეთ შუამავალს. ბატონო ირაკლი, თუ შუამავალმა მიიღო უარი, როგორც თქვენ ამბობთ, რომ მსგავსი რამ არ განიხილება, მაშინ კიდევ უფრო გაუგებარი რჩება გახარიას მისვლის მიზანი კახი კალაძესთან? Absolutorat gaugebari, aruci ertii. Este tema, cum განხილვის საგანი? Ფინანსური საკითხი. Არა, ფინანსური საკითხი აქ არ განხილულა. Საუბარი იყო მხოლოდ ამაზე, რას თქვით, ანუ ითქვა, რომ ის აბირებდა კანდიდატობას და არ უნდა და რომ კახის შეეტყვა მის თაობაზე ტელევიზიით, ეს ითქვა. შემდეგ ითქვა და ისო ამასთან დაკავშირებით, რატო შევიდა წინასწარწაგებულ თამაში. Ну, разეც აბსოლუტურად პასუხი არ მიუღია რეალურად ამასთან დაკავშირებით კახი კალაძის. Ეს ხო ხანმოკლე შეხვედრა მარტივი შინაარსით. Რატო უწოდებთ თქვენ წინასწარწაგებულ თამაშს? Ხო, შეიძლება ადამიანს ჰქონდეს, შეიძლება კი არა, ამისთვისაც შემოვიდა პოლიტიკაში გახარია, რომ მასაც აქვს გარკვეული ამბიცია, კონდეს პარტია მიიღოს მონაწილეობა სახელმწიფოს მოწყობაში, მართვაში და ეს ჯანსაღი ამბიცია ნებისმიერ პოლიტიკოს შეუძლია ეს კონდეს. მაგრამ თქვენ ამბობთ წინასწარწაგებულ თამაში. თქვენი რეაქცია, სხვა შორის ქართული ოცნების ლიდერების რეაქცია გახარიას ამ ნაბიჯებზე, საზოგადოების რაღაც ნაწილს აფიქრებს, რომ რეიტინგებში გახარიას აქვს ისეთი მონაცემები, რომ ის თქვენს კანდიდატებს პრობლემას უქმნის. Მე აგიხსნე ჩვენ რატო საუბრობთ. რატო საუბრობთ? ერთი, რომ წინასწარწაგებულია მისთვის ეს თამაში და ამაზე ყველა რეიტინგი მეტყველებს, მათ შორის ის რეიტინგები, რომლებსაც არ ვენდობით, ის რეიტინგები, რომლებსაც ვენდობით, ასე შემდეგ. ყველა რეიტინგი, რაც კი გამოქვეყნდა, მეტყველებს იმაზე, რომ გახარია თავისი პარტიით არის შემოსული წინასწარწაგებულ თამაში. თბილისის რეიტინგებიც, თბილისის რეიტინგებიც გამოქვეყნდება და ესეც გვიჩვენებს ყველაფერს. ძალიან მალე გამოქვეყნდება ალბათ ეს რეიტინგები, ჩვენ ყოველ შემთხვევაში ჩვენი პარტიული ხაზი ჩატარებულ კვლევას გამოაქვეყნებთ ალბათ უახლოეს მომავალში და ამაში საზოგადოება თვითონ დარწმუნდება. აქედან გამომდინარე, როგორც ერთი, ისე მეორე, ანუ პარტიულ ნაწილშიც და ასევე კანდიდატობის ნაწილშიც ის არის შემოსული წინასწარწაგებულ თამაში. რატო საუბრობ ჩვენ მაინც ამ ყველაფერზე?
aris xmebis gargoli natsili rasats gvartmebs chven gakhari chotis titeuli anu anu problemas khvis gakharia ara nakhet razia saobari misi amotsana iqo ro chven daviakhloebinet ragasnaerat 53% ian nishos amis shansits arkonda mas magram nebismeri 1 tu 2% ჩვენთვის არის ღირებული განსაკუთრებით როდესაც საქმე ეხება იმ ადამიანებს რომლებიც წინა არჩევნებში გვაძლევდნენ ჩვენ ხმას. ჩვენი ამოცანა არის ეს 1-2%-ით დავიბრუნოთ. 1-2% ცოტა არ არის, ხო? ეს არის 30,000-40,000 ხმა. ჩვენ გვინდა 30,000-40,000 ხმის უკან დაბრუნება და ამიტომ გვიწევს რა თქმა უნდა საზოგადოებისთვის იმის თქმა თუ რა არის სიმართლე და რა არის სინამდვილე. Da, ეს 2-3% იმდენია რომ იმ 53%-იან ბარიერთან მიგაახლოვეთ? Vera, vera, მაგას ვამბობ უბრალოდ რომ მას ამის რესურსი ისედაც არ ქონდა, მით უმეტეს რომ ეს ბარიერი საერთოდ აღარ არსებობს. Ანუ ფაქტურად მან მთლიანად დაკარგა თავისი ფუნქცია, პირველი მისია რაც ქონდა, პირველი დავალება, ეს იყო დაახლოება 53%-ამდე. Ამაზე მოგვიანებით გვექნება საუბრის საშუალება, არჩევნებამდე ამაზე არ ღერს საუბარი. Მას ქონდა ეს ერთი დავალება. Anu, Karnahi იყო ასეთი, რომ უნდა გაკვეული ინფორმაცია საფუძველზე ამბობთ, რომ არჩევნებამდე არ ქსოთ ამაზე საუბარი და ეს დავალება მოდიოდა გარკვეული ხოცხარებიდან. Რა შეეხება პირველ დავალებას, საერთოდ დაკარგა აქტუალობა, იმიტომ რომ ანულირება მოხდა 19 აპრილის შეთანხმების და ეს ბარიერი საერთოდ აღარ არსებობს ბუნებაში. შესაბამისად, ერთი დავალებიდან გადართეს მეორე დავალებაზე, ეს არის მეორე ტურის გამოწვევა თბილისში, მაგრამ ამის არავითარი რესურსიც არ აქვს მას, იმიტომ რომ კახიკალაძე მე ვარ დარწმუნებული და მთელი გუნდი არის დარწმუნებული რეიტინგიდან გამომდინარე, მათ შორის პირველ რიგში პერსონალური რეიტინგიდან გამომდინარე, ჩვენ ვართ დარწმუნებული რომ კახიკალაძე დამაჯერებლად მოიგებს პირველივე ტურში. გიორგი გახარია ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ მეორე ტური ჩატარდეს თბილისში, ეს თქვა დღეს პრემიერ-მინისტრმა. Ანუ თუ პრემიერ-მინისტრიც გამოდის რომ თქვენი გუნდი უშვებს ალბათობას მეორე ტურისას? Არა, ეს არის მისი დავალება. ნახეთ, ანუ კახიკალაძის რეიტინგები გამოქვეყნდა, ესე სხვადასხვა. ჩვენ ხო საუბრობთ რომ აქამდე გვაქვს რეიტინგები პარტიული. პარტიული რეიტინგები. Არა მარტო, ანუ სხვადასხვა რეიტინგები გამოქვეყნდა, თქვენს ეთერშიც გამოქვეყნდა გარკვეული რეიტინგები და ასე შემდეგ. არც ერთი რეიტინგით კახიკალაძის არ აქვს 60%-ზე არ ქონდა, სანამ დასახელდებოდა. 60%-ზე ნაკლები, ხო? ჯერ 10%-იანი ფორა არის ძალიან დიდი ფორა. Ამეთანხმებით და არც ერთ შემთხვევაში არათუ კახიკალაძისთვის არ შეუძლია გახარია 10%-ის წართმევა, საერთოდ ვერ აიღებს სავარაუდოდ 10%-ს თბილისში, ხო რამდენიც არ უნდა წაართვას ოპოზიციას. ძირითადად განსაკუთრებით ბოლო პერიოდში გახარია ხმებს ართმევს მაინც ოპოზიციას. რატომ? იმიტომ რომ მისი გამპირებლები არიან სწორედ მათი პარტიული ტელევიზიები. გუშინ იხილეთ თქვენ ტევებიროში ფერებიც კი გახარიასა იყო მორქებული მათი სტუდიის და ლოგოები და ასე შემდეგ. თქვენ დასკვნა. კი ბატონო, იყო შემი დასკვნა, მაგრამ რეალურად ყველაფერს რო თავი დავანებოთ, თქვენ ხედავთ რომ თავარი გამპირებელი გახარიასი არის ტევებიროელი. Tumsa sva televiziebits araqlben am kutkhit, kho pirdabir chanda es mashin magalitsad gushinda eterchi. Akhtes sva partiaze kondat, ese vtkat mosazrebas am televiziebis alians, ekha gakharia gachda mat mati mokavshire? Kho, anu es kide vertkhle es kholaferi aris im davalebastan dakavshirebuli, kho? Anu davalebastan midivartset, tken tu ar minda tsinas. Anu mat akt ragatsa martivi gatla. Ari ragatsa umartivesi, ai tsam martivi zadaperuli gatla, rom gakharia tu ikneba reitinguli am შემთხვევაში ის დააჯდება ჩვენს ხმებს და 53% კი ბატონო აღარ არის აქტუალური, მაგრამ იქნება რამენაერად მელია გაიყვანოს მეორე ტურში. ეს არის დავალება და აქედან გამომდინარე გადაწყვიტეს რომ რაღაცნაირად რეიტინგი აუწიონ გახარიას, მაგრამ ეს რეიტინგი აიწევა თუ აიწია ისიც. არა ჩვენს ხარჯზე, არამედ როდესაც მათი ტელევიზიები აპიარებენ გახარიას, ხო მათი პარტიების ხარჯზე აიწევა ეს რეიტინგი. ეს არის ძალიან მარტივი რამე, რაც გამოჩნდება საბოლოო 2 ოქტომბერს. თქვენ კი არასახელებთ დავალების გაცებს, მაგრამ საუბრის დასაწყისში ვაშინგტონიც ახსენეთ, რაც შემთხვევით ალბათ არ გეხსენებიათ, დავალება ლოგიკურად თუ მიუყვებით, შეიძლება დაუშვათ, ვარაუდი რომ გულისხმობთ მიხეილ სააკაშვილს. ალბათ თქვენ არასახელებთ, მაგრამ ასე შეიძლება ვივარაუდოთ. საუბრობთ ადამიანზე, რომელიც თქვენი გუნდის წევრი იყო წლების განმავლობაში და პრემიერ-მინისტრი იყო ქართული ოცნების გუნდიდან. ამის თეორიული დაშვებაც კი ცოტა რთული წარმოსადგენია, ვიხილოთ ალიანსში ყოფილი პრემიერი ოცნების გუნდიდან. ეს არ არის ორი ვერსია, ან სასწრაფოდ შემიძლია გითხრათ, რომ ეს არ არის ის ვერსია, რაზეც ჩვენ საუბრობთ. ეს კავშირებიც არსებობს, ამ კავშირების გამოხატულებაა ზუსტად ის, რომ
მათი ტელევიზები აპიარებენ ახარიას ის კავშირები რა თქმა უნდა არსებობს და ფინანსების ხაზითაც ჩვენ გვაქვს გარკვეული ინფორმაციები მაგრამ რა შეეხება მეტ კონკრეტიკას ახარიას დაფინანსებას გულისხმობთ კი რა თქმა უნდა ვერსია არის ცოტა განსხვავებული და ამაზე დღეს არ გვინდა საუბარი მოგვიანებით ქვეყნება ამის შესახებ. კარგი რა მიხეილ სააკაშვილი ვახსენე ორ დღეში ის გააცხადებს საჯაროდ საკუთარი გეგმების შესახებ საქართველოში დაბრუნებასთან დაკავშირებით ეს თქვენთვის კიდევ ერთი თავსატეხია თუ საზოგადოების ერთი ნაწილი ამბობს რომ მაშველი რგოლი კიდევ ერთხელ ქართული ცნებისთვის Nu, ის მუდმივად პირდება თავის ხარდამჭერებს, ხო? Რეალურად ეს არის მისი დაბერება საკუთარი ხარდამჭერების მიმართ და მუდმივად ახდენს მათ იმედგაცრუებას. Ну, რაც საბოლოო ჯამში ჩვენთვის არის, რა თქმა უნდა, სუბიექტურად კარგი, მაგრამ ძემია მათ ხარდამჭერებისთვის. Ну, თუმცა ჩვენ უფრო მეტად, რა თქმა უნდა, ჩვენს ხარდამჭერებზე დავდოთ, ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი. Ამ შემთხვევაშიც ალბათ იგივესთან გვექნება საქმე. Თუ განიზრახა მაინც ამ გეგმის განხორციელება ამ შემთხვევაში კი იცით, სადაც არის მისი ადგილი. აქედან გამომდინარე, მას საქმე მოგებიანი თამაში საერთოდ არ აქვს, რაც უნდა ეს განაცხადოს. Ușurat albatobas, რომ წელს თუ ის გადადგამს არნაბიჩს, როგორც ამბობს, ჩამოვა საქართველოში. ჩვენთვის სულ ერთია აბსოლუტურად. Ანუ მარჩელობას არ დავიწყებ მის გეგმებთან დაკავშირებით, აბსოლუტურად არ არის საინტერესო. Ერთ და მეორე შემთხვევაში, ორივე შემთხვევაში დარჩება წაგებული. Ერთ შემთხვევაში დარჩება თავის ადგილზე, მეორე შემთხვევაში დარჩება იმ ადგილზე, რომელიც მას კიდევ უფრო მეტად ეკუთვნის, ეს არის კარგად მოგეხსენებათ რაც. სხვა კანდიდატებიც არიან, ამარჩენებს სხვა კანდიდატებს მონაწილეობენ ნიკამელია, ნაციონალური მოძრაობა და ნაციონალური მოძრაობა შარლ მიშელის დოკუმენტს ახლა მოაწერა ხელი. Რა ფასი აქვს ამ ხელმოწერას? Rato sham amkitvas, imtom rom tken mudmivat aketebt akcents gundi, anu kartuletseba aketebs akcents ro natsional mozdraoba da opozitsia emzadeba ara archevnebis, aramet archevnebis shemdgomi periodistvis da destruktsiistvis. Is rom natsional mozdraobam dges moaatsera kheli. Charles Michelis dokuments. Is azlevs tu ara kidev ert sabab saputzvels am politikur zalas mitumetes gamoiqenos es im protsesebistvis romosas tken varaudobt. No es absolutely ara seriozuli da gemelis mongreli nabije iqo bunebrivia. Rato am dokumentis khotseri ara 53%-ze anulirebul dokument chvenma ertma kolegma kolegam khumrobit kvaro es aris sagats politikuri nekrofilis ertkvari gamokhatuleba rodesats anulirebul dokuments khlas atser ამას რა შეიძლება დავარქვათ, არ ვიცი, პოლიტიკაში, პოლიტიკის ისტორიაში არ მოხდარა არასდროს. ხო, ანუ ისეთ აბსურდში არიან შესული ისინი. Და მისაზე რა არის ამ ყველაფრის შიდა დაპირისპირებები? მათ აქვთ მუდმივი შიდა დაპირისპირებები, სააკაშვილი ვერიტას მელიას, მელია ვერიტას მერაბიშვილს და ასე შემდეგ. ამ დაპირისპირებებში არიან ისინი გახლართული, ამის გამო ხუთი თვე ვერ მოაწერეს ხელი შეთანხმებას, მერე ანულირებულს მოაწერეს და ასე შემდეგ. Ეს არის ჩვენთვის მომგებიანი შეცდომები, რომელსაც ისინი უშვებენ და ამ შეცდომებით გააგრძელებენ ალბათ სიერულს, მათ არავითარი შანსი არ აქვთ, იმიტომ რომ პირველ რიგში შიგნით არიან მორღოული და მეორე საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის ის თუ რა არის ნაციონალური მოძრაობა თავისი წარსულით აწყვეტი და მომავალი. ხო, მაგრამ ამ გადაწყვეტილებას ხო აქვს რაღაცა გათვლა, რომ მომავალში რაღაც შედეგი უნდა მოიტანოს? Შეიძლება მათ ქონდეთ რაღაც გათვლები, მაგრამ აბსოლუტურად უსუსურია მათი ნებისმიერი მცდელობა, რომ რაღაცა გათვლები გააკეთონ. ამის თავიც კი არ აქვთ, არც ხმელიას ინტელექტის დონე, თქვენ კარგად მოგეხსენებათ. მათ ინტელექტიც კი არ უწყობთ ხელს იმისათვის, რომ ასეთი გათვლები გააკეთონ. და მეორე არის შედა დაპირისპირებები, რაც არ აძლევს მათ რაციონალური გადაწყვეტილების მიღების საშუალებას. მე საერთაშორისო პარტნიორები ვახსენე და საერთაშორისო პარტნიორებთან და დასავლეთთან ურთიერთობა ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, მთავარი თემა იყო მიმდინარე კვირას, მას შემდეგ რაც გავიგეთ გადაწყვეტილება ევროკავშირის მაკროფინანსური დახმარებაზე უარის თქმასთან დაკავშირებით. Charles Michelმა დაწერა 24 აგვისტოს ასეთი ტვიტი: მაკროფინანსური დახმარების გაცემის ვადა ახლოვდება და დროა საქართველოს მთავრობამ გამოავლინოს ერთგულება შეთანხმებების მიმართ. რატომ არ უნდა ვიფიქროთ, რომ ამ სასხზე უარის თქმა ნიშნავს ერთგულების დარღვევას შეთანხმების მიმართ? Პირველ რიგში ის უნდა ითქვას, რომ რაც შეეხება ამ ეგრეთ წოდებულ დახმარებას, და ეს არ არის რეალურად დახმარება, ეს ხო სესხი. იყო ჩვეულებრივი სესხი კრედიტი, რაც ქართულ ხალხს უნდა აიღო. გარკვეული დათქმები იყო დაკავშირებული ამ სესხთან და ყველა დათქმა ჩვენ გვაქვს ზედმიწევნით შესრულებული, აბსოლუტურად ყველა. Იქ არის გარკვეული საკითხები, რაც პირდაპირ კავშირში არისო პოლიტიკურ პროცესებთან, იყო გარკვეული საკითხები, რაც იყო კავშირში პოლიტიკურ პროცესებთან, მოსამართლეების საკითხი და ასე შემდეგ. ორივე ნაწილში, პოლიტიკურ და არაპოლიტიკურ ნაწილში, თითეული პირობა გვაქვს ზედმიწევნით შესრულებული. თითეული გვაქვს შესრულებული და ამაზე ვარ პირადად მე პასუხისმგებელი. რაც შეეხება თვითონ სესხის აღებას, სესხის აღება
არის პირველ რიგში მსესხებლის გადასაწყვეტი, ხო? Ამ შემთხვევაში სესხი ჭირდებოდა თუ არა ქვეყანას, ამას რა თქმა უნდა. Მოგახსენებთ. Სესხის პირველი ნაწილი აღებული აქვს. Მოგახსენებთ. ეს იყო თავის დროზე, როდესაც პანდემია იყო თავის პიკში და როდესაც ჩვენ მქონდა მაშინ შეგახსენებთ მინუს 6.2 მეათედი, ანუ მარტო პანდემია არ იყო აქ მნიშვნელოვანი, მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო ის, რომ შარშან ჩვენ მქონდა მინუს 6.2 მეათედი. Vardna procente economicii vardna. Anu, umzimesi economicii moțemulobă când ar aspira pe raisaha bugetze, s-a cerut sequestre, sami miliardis vali s-a gândit la sistem de cost, samut procente am de gaizarda, pe care s-a gareo vali. Dat cum da ne bismeri pasul scăblianim tauroba, am țireb, ședzile bista guarat, s-a gareo val, s-a aris nișulani macrofinansuri, stabilul robisatuis. Cels, ce în coaxuke, prognozire boli, at procente ani, ornișna zrda, 12.2 მეათედია ეკონომიკური ზრდა 7-თვის განმავლობაში და მაღალი ალბათობით ჩვენ მოახერხებთ ორნიშნა მაჩვენებელზე გასვლას. Ეს პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ იზრდება ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი, მილიარდით უკვე გაიზარდა აკუმულირებული თანხები, ჭარბი მოცულობა და ასე შემდეგ. Ეს ყველაფერი, როდესაც გაძლევს შენ საგარეო ვალის შემცირების საშუალებას, ასე დროს უნდა მიიღოს შესაბამისი პასუხისმგებლობა და თურქული გადაწყვეტილება. Თუმცა ეკონომიკური ზრდა გვაქვს. Გარკვეული პერიოდის შემდეგ ხელისუფლებას უწევს გარკვეული რეგულაციების შემოღება, ამ სოფელში ბიზნესიც გარკვეულ წილად იზღუდება. აი ეს რეგულაციები სწორედ ბიზნესის განვითარებას და ბიზნესის მუშაობას უშლის ხელს, ანუ აქედან გამომდინარე. Ramis Nambriobit სათანადოდ, ხო? Როდესაც დახმარებას ეძახი იმას, რაც არის სინამდვილეში სესხი და თან მეორე ეგრეთ წოდებული ნარატივი რა ქონდათ მათ, რომ ამხელა ვალები აგედეს ქვეყანას. Ხო გახსოვთ? 6 თვის განმავლობაში ლაპარაკობდნენ იმაზე, რომ გაიზარდა ჩვენი საგარეო ვალი. Და ამ ფონზე, როდესაც სესხის არაღებას აკრიტიკებ, ეს ხო არის ჩვეულებრივი პოლიტიკური სპეკულაცია. Ამაზე გვაქვს საუბარი, მეტი არაფერზე. Იმ მიზნობრიობით ჩვენ არ გჭირდებოდა სესხის აღება, რაც ხო გათვალისწინებული იმ ტრანსში, რაც შეეხება სხვა მიზნობრიობებს, მაგალითად ინფრასტრუქტურის განვითარება და შემდეგ, რასაც შესაბამისი ეკონომიკური ეფექტი მოაქვს, პირდაპირ ეკონომიკური ეფექტი, იქ რა თქმა უნდა ექნება სამომავლო და შესაბამისი გადაწყვეტილებები მისაღები, მაგრამ ამ მიზნობრიობით ჩვენ არ გჭირდებოდა ამ სესხის აღება. თქვენ თქვით, რომ ყველა ვალდებულება შევასრულეთ, რაც იყო ამასთან დაკავშირებით, მაგრამ აი ევროკავშირის განცხადება შემდეგ ასეთი რამე წერია: ამავე დროს აღნიშნავთ, რომ საქართველომ ვერ შეძლო საკმარისად შეესრულებინა მაკროფინანსური დახმარების მიღების პირობა და კერძოდ გაეზარდა სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობა, ანგარიშ შუალედებულება და ხარისხი. უარი რომ არ გეთქვათ, მიიღებდით ამ თანხას? Მე შემიძლია კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ რაც ეწერა შეთანხმებაში ეს ერთი და უფრო მეტიც, რაც ეწერა მიშელის დოკუმენტში, თქვენ იცით, რომ მაშინ ანულირებული ჯერ არ იყო ეს დოკუმენტი, რაც ეწერა ერთ და მეორე დოკუმენტში, რაც ზეპირად შეთანხმდა და შემდეგ ტექსში რაც შეიწერა, ის გვაქვს თავიდან ბოლომდე ზედმიწევნით შესრულებული. Ეს არის მარტივი რეალობა. დანარჩენს ბუნებრივია ევროკავშირი იღებს გადაწყვეტილებას და მათემატიკურად ჩვენ ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ თითოეული პუნქტი, როგორც იმ შეთანხმებაში, რომელიც სესხს უკავშირდებოდა, ასევე 9 აპრილის შეთანხმებაში, თითოეული პუნქტი ჰქონდა ჩვენ შესრულებული ზეპირი შეთანხმების და წერილობითი ტექსტის მიხედვით. ბოლო კითხვას დაგისვენებთ, ბატონო ირაკლი. Ამ გადაწყვეტილების შემდეგაც კიდევ ერთხელ გააქტიურდა საუბარი კურსთან დაკავშირებით და რამდენად ერთგულიან არ არის ერთგული საქართველოს ხელისუფლება იმ კურსის, იმ პრინციპების, რომელიც ჩვენ კონსტიტუციაში გვაქვს გაწერილი. თქვენ იცით, რომ 2011 წლიდან, მაშინ ჯერ ხელისუფლებაში არ იყო ქართული ოცნება, ჩვენ გვესმის სპეკულაციები ამასთან დაკავშირებით. მაშინ, როდესაც ქართული ოცნება არის ის პოლიტიკური ძალა, რომელსაც ერთი რომ დეკლარირებული აქვს თავის საგარეო პოლიტიკური მიზნები და ეს პირდაპირ კავშირშია ევროინტეგრაციასთან, ნატოში ინტეგრაციასთან და გარდა იმისა, რომ დეკლარირებული გვაქვს, ყველაფერი გვაქვს გაკეთებული იმისათვის, რომ წინ წაგვეწია ერთი და მეორე მიმართულებით ჩვენი ქვეყანა, ხო? Ამის დასტურია ასოცირების შეთანხმება, DCFTA, ამის დასტურია ვიზა ლიბერალიზაცია და უმჭიდროესი თანამშრომლობა, რომელიც გვაქვს ჩვენ ნატოსთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რაზეც არაერთი განცხადება მოგვისმენია ჩვენ, ბუნებრივია, ჩვენი მეგობრების მხრიდან. Ეს არის საქმე,
და დანარჩენი არის ყველაფერი სპეკულაციები და სიტყვები. Უფრო მეტიც 2017 წელს, როცა ჩვენ განვხორციელეთ საკომისიო რეფორმა, ნატოში და ევროკავშირის ინტეგრაცია, ჩვენ განსაზღვრეთ, როგორც ყველა კონსტიტუციური ორგანოს კონსტიტუციური ამოცანა. ხა, ესეთი რაღაცები როგორ განაკეთები და კიდე რაღაცებზე სპეკულირებენ, ნუ ეს ბუნებრივია კრიტიკას ვერ უცხებს. Რადგან მის გარკვეული კრიტიკული განცხადებები ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან, ეს უფრო გარკვეულწილად ალბათ აძლევს ამ ადამიანების სკეპტიციზმის საფუძველს და ამიტომ ჩდება ეს კითხვები. Ეს სულ გესმოდა, ხო თქვენ ამოიღეთ 2000, აი მაგაში ასახმე, არა მარტო, ეს ხომ მარტო შიდა პოლიტიკური სუბიექტების სპეკულაციები ხომ არ იყო. Თქვენ გახსოვთ 2011 წლიდან მოყოლებული IPP-ის მაშინდელი პრეზიდენტის განცხადებები მაცივრების დარიგებასთან დაკავშირებით და შემდეგ მერე როგორ არ უნდა დაგვეჭირა კრიმინალები ამაზე იყო 2012 წელს, 13 წელს, 14 წელს განცხადებები მერაბიშვილის გამოშვებაზე, კრიმინალის გამოშვებაზე და ასე შემდეგ. ეს განცხადებები მუდმივად ისმოდა, მაგრამ ეს არაფერს აკლებს ჩვენს სწრაფვას ევროკავშირისკენ და ნატოსკენ. ეს არის ძალიან მარტივი მოცემულობა. ასეთი განცხადებები კონკრეტული ლობისტების მხრიდან მუდმივად ისმოდა და წელსაც გვახსოვს ასეთი განცხადებები და შარშანაც მუდმივად იყო ეს მთელი 10 წლის განმავლობაში 2011 წლიდან მოყოლებული, მაგრამ ამან ვერაფერი დააკლო ჩვენს კურსს ნატოსკენ და ევროკავშირისკენ და ამან ვერაფერი დააკლო ჩვენს ქვეყანას. Უამრავი მცდელობა ჰქონდა ნაცმოძრაობას დაეზიანებინა ჩვენი ქვეყანა და ხელისუფლება საგარეო ასპარესზე. Ყველა ეს მცდელობა აღმოჩნდა საბოლოო ჯამში წარუმატებელი. Კარგი, ძალიან დიდი მადლობა. Ქართული ოცნების პარტიის თავმჯდომარე ირაკლი ყობახიძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს.